1943 წელს ქალაქ გორკის ავტოქარხნის კონსტრუქტორებმა მიიღეს დავალება. სერიულად გამოეშვათ ახალი ავტომობილი, კომფორტული და მოსახერხებელი რიგითი ადამიანებისთვის. ასე დაიბადა გაზ ემოცი, ლეგენდარული პაპედა. 1945 წლის 19 ივნისს კრემლში პირველი სატესტო მოდელები წარმოადგინეს. სტალინი იმედგაცრუებული დარჩა. 6 ცილინდრი, მეტის მეტად ბევრს წვავს. გამოსავალი მალე იპოვეს და ძრავა 4 ცილინდრიანი გახდა. მანქანას როდინა უნდა რქმეოდა, მაგრამ ბელადმა უკმაყოფილოდ იკითხა და რა ეღირება სამშობლო. ამის შემდეგ ავტომობილს პაბედა უწოდეს. 1946 წლის ივნისში გასაყიდად გამოვიდა პირველი მანქანა. პაბედა შორს იყო იდეალურისგან. წონა 2 ტონაზე მეტი, ამ დროს სიმძლავრე 50 ცხენის ძალა. ბევრი სხვა წუნიც ჰქონდა. ქარხანა ააწიოკეს პრეტენზიებით. მანქანა ვიწროა, მოუხერხებელი, მინახმაურობს, საქარე მინის რეზინები მტვერთან ერთად სალონში ჰაერს ატარებს და გამათბობელიც საერთოდ არ აქვს. წარმოება შეჩერდა, 2 წელი დასჭირდა ნაკლოვანებების შესწორებას, მანქანის მონაცემების გაუმჯობესებას. სამაგიეროდ 1948 წელს გამოვიდა მოდერნიზებული პაბედა. ეს არის 1943 წელს წარმოებული გაზ M20 პაბედა, რომლის სიმძლავრე 55 ცხენის ძალაა და მაქსიმალური სიჩქარე 80-100 კმ/სთ. ასლან ხალვაში ძველებური მანქანების მოყვარულია. მისთვის პაბედა ბავშვობის ნატურასთან ასოცირდება. ეს უცნობა 30 წლის წინა ეხდინა და დღესაც ისეთივე სიხარულით ატარებს პაბედას როგორც მაშინ. Land Rover-ის ჯიპი მყავს, BMW მყავს მეხუთე სერია. ეს უფრო შვილები დადიან. მე ყოველთვის დავდივარ ამ მანქანით და სულ მინდა ვიარო ამ მანქანით. მე და ჩემი მეუღლე რეტრო სტილით მოძრაობთ. მე-19 საუკუნის ხალხი. ამბობს, რომ არასოდეს დაურღვევია მოძრაობის წესები. მართალია, მანქანას სწრაფად ვერ დადის, მაგრამ სხვა დანარჩენ სიკეთესთან ერთად ის პლუსიც აქვს, რომ ღვედი არ სჭირდება. არ არის იმ სიჩქარის მანქანა და ამას საერთოდ ქარხნული ღვედი არ მოყოლია. მანქანა მთლიანად ორიგინალია. ქარხნული ძრავით არის ის როიტყვიან, როგორც კი დაიბადა მანქანა, ამ ძრავით დაიბადა დღემდე. 61 წლის ძრავი უყენია შიგნით, 61 წლისაა. და დღესაც როიტყვიან საათივით მუშაობს. ამ მანქანას შეეძლო ევლო არამხოლოდ კარგზებზე, არამედ მთაშიც. ქარხანა მას 1948 წლამდე ამზადებდა. 100-200000 კილომეტრი გარბენი პაბედისთვის არ არის ზღვარი. საკვირველია მათი სიმყარე. კორპუსი 3 მმ სისქის ლითონითაა დამზადებული. იმდენად ხარისხიანია მანქანა, 53 წელში გამოსული მანქანა, რომ ძალიან იშვიათად რო გაფუჭდეს და რამე დაზიანდეს. ეს მანქანა არ არის გათვალისწინებული ქალაქისთვის. ძალიან პატარა სარკეები აქვს. ადგილზე დგომისას ძრავა მაგრად ხურდება. ასე რომ პაბედა საცობებსაც ვერ აიტანს. და კიდევ ერთი. პაბედა არც თუ ისე ადვილი სამართავია. მაგრამ როგორც ბატონი ასლანი ამბობს, ახლა ჩვენს დროში, როცა ავტომობილების არჩევანი საკმაოდ დიდია, მისთვის პაბედას მაინც არაფერი არ შეეძლება.